ანტისემიტიზმი, სიმსივნე, რომლის სიმპტომებიც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ცალკეული სასულიერო პირის ქადაგებებში გამოჩნდა. ეს არაა პირველი შემთხვევა. ხშირად წავუყურებთ ხოლმე კიდეც მსგავს ფაქტებს და ამ წაყრუებამ სადამდე შეიძლება მიიყვანოს თვით ყველაზე განვითარებული საზოგადოება, გასული მეოცე საუკუნის ისტორიაც ნათლად გვიჩვენებს, რომ აღარაფერი ვთქვათ გასულ ათასწლეულებზე. ასე წავუყურებთ 2013 წელსაც ხანუქას დღესასწაულზე მომხდარ ინციდენტს. ასე დავივიწყეთ სიძულვილის ნიადაგზე მოკლული ახალგაზრდა გამორჩეულად კარგი ახალგაზრდა ვიტალი საფაროვი. საიდან შემოვიდა და დღემდე რა გზებით მოედინება ქართული ცნობიერებისთვის თითქოს ასე უცხო და მიუღებელი ანტისემიტური პროპაგანდა. დროების ჟურნალისტის დავით თამაზაშვილის სიუჟეტში მოგიყვებით იმაზე, თუ რა კვებავს იმ სიძულვილს, რომელმაც ებრაელ ერს მოუტანა საუკუნეობრივი დევნა, ცილის სამება და ჰოლოკოსტი. ანტისემიტიზმის გამოღვიძება უკავშირდება მიტროპოლიტ იოანეს ქადაგებას 20 დეკემბერს, რომელიც თვითონ ეპარქიამ გამოაქვეყნა საჯაროდ საკუთარ Facebook გვერდზე. სახელთა მამისათა და დისათ შეჭეთ დისათა. აქ ცოტა ხანს გავჩერდეთ. იოანე გამრეკელის ქადაგებას მალე დავუბრუნდები. მანამდე კი მცირე ისტორიული გადახვევა გავაკეთოთ. რათა უკეთ შევძლოთ იმის გაანალიზება, იყო თუ არა ანტისემიტიზმი ის, რაც ამბიონიდან იქადაგეს. ქართლის ცხოვრებაში ლეონტი მროველი წერს, რომ ქრისტეს შობამდე მეექვსე საუკუნეში ბაბილონის მეფის ნაბუქოდონოსორისგან დევნილი ებრაელები მოდიან შავი ზღვის პირეთს და სახლდებიან ქართლში. სწორედ აქედან ვიწყებთ ქართველთა და ებრაელთა 26 საუკუნოვანი მეგობრობის ათვლას. ქართულ ებრაული ურთიერთობა მართლაც იყო მშვიდობიანი და ძმური. მახინჯი ანტისემიტური კამპანიები, რომელსაც ადგილი ჰქონდა იგივე ევროპაში, იგივე მეფის რუსეთში, საქართველოში მსგავსი არ ყოფილა. თუმცა ეს საამაყო მეგობრული კავშირი იქცა საფარად იმ ანტისემიტური გამოვლინებებისა, რომელიც ბოლო კვირებში ვიხილეთ. ეს არ არის ეთნიკური საზღვრის ორგანიზება, ეს არის ურწმუნო მოდგმის ბრძოლა ეკლესიის წინააღმდეგ. ურიებიო დაგესლავენ რუსეთსო. და ფაქტი ეს უასია კაცო. ჩვენ მოთქვა ჩვენი სათქმელი, ვინაიდან ამაზე გაჩუმება არ შეიძლება. აქ შეიძლება ზედაპირზე არა ჩანს, მაგრამ სიღმეში ეს სიძულვილი, ეს ვირუსი ცოცხალია. ყველაფერი კი ასე დაიწყო. მოხდა დაპირისპირება ისევ იუდეველთა თემის ქრისტიანებთან. იოანე გამრეკელი ამბროსი მედიოლანელის ცხოვრების შესახებ ყვება ამბავს. მეოთხე საუკუნე, როდესაც ქრისტიანებმა სძლიეს ებრაელებს და სინაგოგა დაუნგრიეს. შემდგომ კი მის აღდგენაზე იუდეველთ უარი უთხრეს. ქრისტიანული ეკლესია ახორციელებდა ებრაელთა დევნას საუკუნების განმავლობაში, როდესაც იყო პანდემიები, ეპიდემიები, ხშირად აბრალებდნენ ებრაელებს ამას და მათ ხოცავდნენ და ასე შემდეგ. ასე რომ, როდესაც ქუთათელ-განათელი მიტროპოლიტი იოანე გამრეკელი საუბრობს წმინდა ამბროსი მედიოლანელზე და მის ანტისემიტიზმზე და ებრაელების წინააღმდეგ მიმართულ წერილზე, მართალია. მაშინ რატომ იყო ეს ქადაგება პრობლემური? აქ ლაპარაკი არის ქუთათელი მიტროპოლიტის ქადაგებაზე იმ ასპექტში, რომ მან ეს ანტისემიტიზმი პოზიტიურად და ინტერპრეტაციის გარეშე გააჟღერა და მოიყვანა როგორც დადებითი და ასე ვთქვათ საამაყო რამე, თუ რა მაგრად ზდევნიდა თავის წერილებში კონკრეტულად ამბროსი მედიოლანელი ებრაელებს. ზუსტად იმ შედეგს მიაღწია ამ ქადაგებამ და ამ ქცევამ ჩვერისი შიშიც ჰქონდა. მალევე ქუთაისის ეპარქიის სხვა სასულიერო პირიც ქადაგებს ანტისემიტიზმს. არის სიონისტური რაღაც დაჯგუფებები, ანუ რომლებიც შეიძლება გინდა თუ არ გინდა ამ მიწიურ პროცესიდან არაკეთილი ძალის
მართლეულებია საქართველოს მთელ რეგიონებში ღვდლეების საუბრებში და გადაგებებში ამას ამობენ. სხვა რამე არ იციან სულ ამ ანტიქრისტეზე ბოდავენ და ებრაელების შეთქმულებებზე. როდესაც ქვეყანაში არის ძალიან რთული სიტუაცია, როდესაც აი რაღაცა სოციალური ღმღელვარებები ხდება, ასე დროს ჩვენ საკმაოდ ხშირად გამოვიგონებთ ხოლმე რაღაც მიზეზებს, რომლებიც შეიძლება იყოს ჩვენი პრობლემების მიზეზები. ისტორიულად ისე დაალაგდა უკვე, რომ ეს დანაშაული ჯგუფი ყოველთვის არიან ებრაელები. რამოდენიმე წლების უკან მე მქონდა საუბრები ებრაელების შესახებ. რატო ახლა? ჯო, აქ რამის კი არ ვიგონებთ, რაც რეალობაა და რაც აღესახება, იმას საუბრობთ. საუბრობენ. და ერთ-ერთი იარლიკი, რომლის მიწებებას ებრაელი ერისთვის დღემდე ცდილობენ, ესაა დეიციდი. მაგათ ღმერთი მოკლეს, ქრისტე მოგვიკლეს. და ეს არის ცოდვა, რომელსაც ისინი ვერასოდეს ჩამოირეცხავენ. ებრაელი ერი, როგორც ქრისტეს ჯვარმსმელი და უარმყოფელი. თეოლოგიურადაც რო შევხედოთ და ცოტა ისტორიულ რაკურსსაც რო გადავხედოთ, ეს არის პირველი საუკუნის პირველი ნახევარი, როდესაც იუდეა პალესტინა დაპყრობილი არის რომის იმპერიის მიერ, მას მართავს რომაელი პროკურატორი, ერთპიროვნულად მართავს და რელიგიის მკვლევარებში ისმება ხოლმე ასეთი შეკითხვა, რომ ჰქონდა კი სინედრიონს იმის ძალაუფლება, რომ რომაელი პროკურატორი ეიძულებინა ვინმე დაესაჯა სიკვდილით. და ამის ცალსახა პასუხი არის არა. რომაელ პროკურატორს ისინი ამას ვერ აიძულებდნენ, რომელიც ერთპიროვნულად და განუსაზღვრელ ძალაუფლება გააჩნდა იუდეის ტერიტორიაზე. ქრისტე თუ ისტორიულ მოვლენებს დავეყრდნობით, ისტორიულ გარემოს და ასევე ცოტა საღაზრსაც მოუხმობთ, ქრისტე ჯვარს აცვეს რომაელებმა. იმიტომ რომ ცოტა ხანი რომ გამოვიდეთ ასე ვთქვათ ქრისტიანული თეოლოგიიდან და შევხედოთ პირველი საუკუნის რომაელის თვალით რა ხდება იუდეაში. ხო, აი წარმოვიდგინოთ რომ ვართ რომის პროკურატორი პილატე პონტოელი ვართ და შევხედოთ პილატეს თვალით რა ხდება, ხო? ჩვენ ხედავთ ებრაელ რაბინს, მოხეტიალე რაბინს, რაც იყო იესო ქრისტე, რომელსაც ყავს ბევრი მიმდევარი, საკმაოდ ბევრი მიმდევარი, აცხადებს რომ არის მეფე, აცხადებს რომ არის ღვთის შვილი. ჩვენ კი დღევანდელი გადასახედიდან და ქრისტოლოგიური გადასახედიდან, თეოლოგიური გადასახედიდან ვიცით, რომ როდესაც ქრისტიანობას თავის მეფობაზე აცხადებს, ის არ გულისხმობს ამ ქვეყნიურ მეფობას და მან სულ სხვა სიღრმეები დევს თეოლოგიურად. თუმცა რომაელმა პროკურატორმა ეს არ იცის. და ამიტომ ის სიკვდილით ჯის მისთვის საშიშპიროვნებას, რომელიც მის პოლიტიკურ ძალაუფლებას უქმნის საფრთხეს. და ის რომ რომაელებმა დასაჯეს ქრისტე, ამის ერთ-ერთი ნათელი მაგალითია ქრისტეს ჯვარცმა. იმიტომ რომ ჯვარზე გაკვრა იყო რომაელებისთვის, რომის იმპერიისთვის დამახასიათებელი დასჯის ფორმა. თუ ებრაელები დასჯდნენ ადამიანს სიკვდილით, ებრაელებში ტრადიციული დასჯის ფორმა იყო ჩაქოლვა ქვებით, რასაც ისინი მიმართავდნენ. პირველები, ვინაც ქრისტე მიიღეს, მთელი მისი გარემოცვა, მოწაფეები, მიმდევრები და თავად ქრისტეც, ყველანი იყვნენ ებრაელები. საქართველოში არსებული ანტისემიტიზმის ნებისმიერი გამოვლინება თავისი ფუძით და ძირით არის რუსულ ანტისემიტიზმთან დაკავშირებული. მასზე არის მიბმული. მოდით დავრუნდეთ ცოტა უკან მეფის რუსეთში. ევროპულ ენებში ებრაელების დარბევა, რუსულიდან გადავიდა პოგრომი, ფრანგულად, ინგლისურად ებრაელების დარბევაზე იყენებენ რუსულ სიტყვას პოგრომს. მე-19 საუკუნეში სისხლის შარი ამ სახელით არის ცნობილი ერთგვარი ძალიან ბინძური კამპანია, რომელიც აგორდა ებრაელების წინააღმდეგ და ამ კამპანიის ამგორებლები იყენებდნენ მოსახლეობის ნაკლებ გათვითცნობიერებას ებრაელთა წესჩვეულებებში, ვინც ნაკლებად იყო გათვითცნობიერებული და მაგალითად ებრაელებს ბრალდებოდათ ქრისტიანი ბავშვების მკვლელობები. ქუთაისში 1860-იან წლებში იყო ესეთი ესე იგი სასამართლო ჩატარდა, სადაც
საჩხერელ ებრაელებს აბრალებდნენ პატარა ქართველი გოგონას მკვლელობას და მისი სისხლის გამოწოვას. მაგრამ მაშინდელი იმერეთის საზოგადოება ამ შეთქმულებას წინ აღუდგა და სასამართლო იძულებული გახდა გაეთავისუფლებინა ის უდანაშაულო ქართველი ებრაელები. დაბოღმილი და განწარებული ამაზე წერს დასტაევსკი ერთ-ერთ თავის მეგობარს, რომ ქუთაისელი ურიებიო, როგორ გამოძრენო, მაპატიეთ, ეს სიტყვა ვიხმარე, იმიტომ რომ წერს ქუთაისკიე ჟიდი დასტაევსკი, ეს ცნობილი რუსი მწერალი. თურმე ებრაელები, როდესაც ქრისტიანების ზეიმი აღდგომა დგება, წინაწინ ემზადებიან, ბავშვს აგდებენ კასში, სისხლწურავენ, მერე ამ სისხლმაცაში ურევენ. ეს შეთქმულების თეორიაც მაშინ გაჩნდა, როდესაც რუსეთის იმპერიის გავლენა შემოვიდა საქართველოში, მანამდე არ ყოფილა ესეთი რაღაცა. აი ჩვენ ვლაპარაკობთ შავრაზმელობაზე, ეს ხო ჩვეულებრივი ტერმინი არ არის. ეს მართლა არსებობდა ორი მნიშვნელოვანი ორგანიზაცია, რუსი მართლმადიდებელი ნაციონალისტების, ერთი წმინდა მთავარანგელოზ მიქაელის სახელობის და მეორეს პირდაპირ ესე ერქვა. შავი ასეული, ჩორნაე სოტნია. და რუსებისა და ქართველების ურთიერთობაში ეს შემოვიდა სწორედ აი ეს ანტისემიტური ნარატივები, რომელიც ცნობილია, გავრცელებული არის რუსეთში, სადაც არა მარტო იმაზეა ლაპარაკი, რომ ამ საძაგლებმა ქრისტე მოკლეს, არამედ იმაზე, რომ ისინი მტრობას აგრძელებენ ქრისტიანობისა დღესაც და ყოველთვის გააგრძელებენ. ფაქტი როცა არის და ხედავ, რომ ისი გებუძის განა ამის თქმა და ისტორია გეუნება, ეს აშენ აი მე რო წავიკითხე მაგათად აბელის წინასამეტყველება, ხო? და აბელს უწერია, რომ ურიებიო დაგესლავენ რუსეთს. როდესაც დეკანოზ ილია კარკაძე ციტატა მოყავს და ამბობს, რომ ეს თქვა აბელმა. ვინ არის ეს აბელი? საზოგადოება შეიძლება არ იცის. ეს არის მე-18 საუკუნის რუსი სტარეცი, ესეთი გადარეული ვიღაც ვასილიევი გვარად, რომელიც რაღაცა გრიგორი რასპუტინივით იყო და რაღაც სისულელებს ხოდავდა, მაგრამ დღეს რუსეთის ეკლესია აქტიურად გამოსცემს ამ ბროშურებში, ამ მარტივ პრიმიტიულ ბროშურებში აი ესეთ ანტისემიტურ ბოდვებს და აქედან იცის სწორედ ილია კარკაძე, იმიტომ რომ საქართველოში ამას თარგმნიან. დეკანოზ ილია კარკაძის ქადაგება, რომელიც თავის მხრივ სწორედ ხუთათელ გაენათელი მიტროპოლიტის ანტისემიტურ ქადაგებას გამოიქომაგა, საპატრიარქომ დაგმო, მაგრამ იოანე გამრეკელი დაიცვეს და დაიცვა იგი არა მხოლოდ საპატრიარქომ, არამედ საქართველოს ელჩმაც ისრაელში, ლაშა ჟვანიამ. ისტორიას არ ახსოვს, რაც მოხდა, რომ რომელიმე ქვეყნის ელჩს ისრაელში დაიწყო ქომაგობა ანტისემიტიზმისა. 30 წელი მუშაობ ისრაელის გარეთ და ვარ ახლოს ისრაელის პარლამენტთან, ისრაელის მთავრობასთან. მე არ მახსოვს სხვა შემთხვევა, როდესაც რომელიმე ქვეყნის წარმომადგენელს ისრაელში ხაზი გაუსვავს და ეთქვას რაიმე ანტიისრაელური, ანტიებრაული. და დღემდე მთავრობის არც ერთ წევრს არ დაუგმია ის ანტისემიტიზმი, რაც ასე ღია და ხილული გახდა. მნიშვნელოვანია, რომ როდესაც რასიზმის, ანტისემიტიზმის ფაქტებს ვაწყდებით, არ დავაიგნოროთ და ვეცადოთ მათ აღმოფხვრას. გამოცდილება გვიჩვენებს, თუ ამ გამოვლინებებს უგულებელყოფთ, წლების შემდეგ ის მრავლდება ისეთი პროპორციებით, რომ უკვე იგნორირებას ვერ შევძლებთ. ზოგჯერ ეს ძალიან დაგვიანებულია. აქედან გამომდინარე, ჩემი აზრით, ეს პასუხისმგებლობა და ვალდებულებაა ნებისმიერი ხელისუფლების. გაუმკლავდეს ასეთ ფაქტებს. ის, რაზეც სიუჟეტის განმავლობაში მსჯელობდით, ზოგისთვის ჭიქაში ატეხილი ქარიშხალია. ამიტომ ებრაელ ქალთა საბჭოს პრეზიდენტსაც ვეკითხები. ანტისემიტიზმი, რომელიც ჩვენს ირგვლივ ასეთი ხილული გახდა, ვუტრირებ, თუ ეს ნამდვილად ხდება? სამწუხაროდ დამაფიქრებელია, ეს ხდება და მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვაღიაროთ, რომ ეს ხდება, რომ გავაანალიზოთ, რატომ ხდება და დროული რეაგირებით, ჩვენი პოზიტიური დიალოგით და ურთიერთპატივისცემით აღმოფხვრათ ეს პრობლემა. როდესაც მუსლიმს ჩაგრავთ, ტოლერანტობის ნიმუშად მეჩეთი და ეკლესია მოგყავს. შეხედეთ, როგორი ტოლერანტულები ვართ. გვერდიგვერდ ლოცულობდით ოდითკანო. როდესაც არმენოფობიული ან ანტისემიტური სახე გამოგვიჩნდება, მაშინაც ვიტყვით, რომ იმ ეკლესიის გვერდით ებრაული და სომხური სალოცავებიც გვიდგას. ნახეთ, როგორი ტოლერანტულები ვართო.
ვაჟებშავლას ქვეყანაში. ჩვენ კი არ უნდა ვიტანდეთ განსხვავებულებს. ალუდა ქეთელაურის დამწერის სამშობლოში. არამედ უნდა შეგვიძლიოს გვიყვარდეს განსხვავებული. Და შევძლოთ განსხვავებულისგან ვისწავლოთ. კი არ ვეცადოთ ჩვენნაირი იყოს, არამედ ამ განსხვავებულისგან ვისწავლოთ ის მშვენიერება, რომელსაც განსხვავებული ატარებს. მე ჯერ კიდევ მჯერა, რომ სიტყვას თავისი ძალა აქვს და საზრისი აქვს. საჭირო ამაზე კრიტიკული გულახდილი საუბარი. ჩვენ გვჭირდება გულახდილი საუბარი ამის შესახებ, არა მარტო ქრისტიანების მხრიდან, არამედ ებრაელების მხრიდან. და მე მგონი ერთ-ერთი წამალი, რაც შეიძლება ამისათვის ამაში გამოდგეს, არის ის, რომ ადამიანები უნდა შეხვდნენ ერთმანეთს. ის, ვინც ფიქრობს, რომ ებრაელები არიან ქრისტეს ფეხის კვნეტელები, ისინი, ვინც ებრაელები არიან, ან ვინც იესმით იუდაიზმის ნამდვილი რეალობის, უნდა შეხვდნენ ერთმანეთს და ერთად ილაპარაკონ. იმიტომ ჩვენ ეს უნდა მოვიშოთ, ეს არის ბალასტი ჩვენი კულტურისა, რომელიც წინსვლაში ხელს არასდროს არ შეგვიწყოს. ეს იქნება ყოველთვის შემაფერხებელი ჩვენი კულტურის განვითარებისა, ჩვენი აზროვნების განვითარებისა და ჩვენი ცხოვრების წესის განვითარებისა.